და სად მიყავდით? თუ არცად არ მიყავდით, უბრალოდ გამოვიდეთ. და ფულს არ თავაზობდნენ სანაცვლოდ, მე მგონი არის ან ჩემ რაღაც რაოდენობა ჩანს ან იქით არა ხარ, როგორც გავიგე, უბრალოდ გამყარე. მაგრამ გუშინ როცა გამოუშვეს, გამოყარეთ, მაგრამ წაიყვანეს სატვირთო მანქანებით თუ სადღაც სოფელში, ხო, ბაკურციხეში. არა, სატვირთო მანქანები წაიყვანეს. თავისით მოbrunდნენ თუ არ იყო? არაფერი შესაძლებლობა არ იყო, თავშესაფარი არ იყო, არც ოთახი, არაფერი შესაძლებლობა არ იყო, პირობები რა. ხო, დანარჩენები სად არიან? ნათესავთა და დროებით ზოგითა ეგ ვიცი. დანარჩენი დაბრუნდა ეს გატარეს ნათესავებთან. ზოგისაც და მაინდა ეს ყველა ხალხი გამოანგარეთ ახლა. და აქ სამინისტროში რას გეუბნებიან? რა და მაშინ რა უნდა ქნათ? მაშინ გაესახლებიათ. მანამდე გადამხადებული ხარი. მაშინ სექტემბერში გამოესახლებიათ. და თქვენს რო ვიღაცას მისცეს კომპენსაციები და თუ იცით ამ შესახებ რამე? არა, ერთეულებს კენიცეს. და რა თანხაზე იყო საუბარი? ცოტას მისცეს, აი 2008-ში ხო იყო უმეტესობა. აი გენერალი ჩოდორი და უმეტესობას მაგათ მისცეს, მაგრამ ბევრი არის იქაც რომ არ არის დაკავშირებული. და თანხა მიახლოებით აი რა თანხაზე იყო დავუშვათ თითო ოჯახისთვის? 1000 ლარამდე. ლარამდე. დოლარი? დოლარზე. ზოგი ლარში და ზოგი კიდე იქაც ხდება რაღაცა. ეს ზოგიერთს მისცეს. ზოგიერთს ერთეულებს მისცეს. უახლესი კონფლიქტიდან. კი, გადარჩა ვის მისცემენ ფულს. ძველი დევნილები ვართ ჩვენთან არც კომპენსაცია და არც ჩასახლება და არა. სამაჩაბლოს ორჩებისა და საგაზაფხულო ახალი პროგრამაში რა იქნება თქვენი? გიხსენე, აქამდე რა უნდა გააკეთო? ეს ყველი საგაზაფხულო იქნება რა. არა, ეს თითქოს ხო ამბობენ, მაგრამ როგორც ავად მანამდე რა თვითონ შესვლან ადაპტაცია და შემდეგ არ მოითხოვენ მნიშვნელოვან ადაპტაცია. რა იქნება თავში არის პროდუქტების დამპალი პროდუქტი. სამი-ოცი ვაგონი ხალხი დამპალი არის, არა შაქარი, მარილი, ზედერი, სხვა და მაგ დატოუწია რა არა შერი ხალხი რო და აქანე კარავში იმაზე ვარ სარდო. მას აი ლებები დავწეროდი და შემოჯახნები დამპალი პრიაგეთ უნდა სხვა ჯერა უხარი დააღო კარი და შენი დახრო ყველა. ისე როგორ ეს ფოტოები კაი იქნება. მეოცე თვე ყველაფერი რა შეიძლება. მე ყავში ჩემი დაჭერა გიორგი. აი მას რო ატყობს აკეთებენ ფულს უშვებენ ვისაც აი ბრატი აქვს და გასაცავი იმას შეუშვებენ იმას კომპენსაცია მისცეს. ესე იგი არის შემთხვევები რომ ვიღაცას მისცეს თქვენ აი თქვენ რო გამოგასახლეთ თქვენთან ერთად იყო ისეთი ვინმე ვისაც უკვე მისცეს კომპენსაცია. ან რამე შეასახლეთ სადმე. აი ვინმე იყო სახელსაგეკითხები. მაგრამ ფული გადაიხადა მისცა და შეუშვეს აი ოთახი მისცეს და ჩვენ მაშინ უშვებდნენ აქ საკვეში რო ცხოვრობდით თითქმის რაღაც 30% კომპენსაცია მიღებული ქონდა და კაი მაგამ ქონდა ოთახი, მაგრამ კაი იმას დამასარომის და გადაიყვანეს და ცხოვრობდა ჩემზე უკეთეს. მე ომის ხუბი თქვენ მეზობლები იყავით თუ სხვადასხვა დასახლებიდან ხართ? სამაჩაბლო სხვადასხვა მაჩაბლის რო არის სამი შენობიდან ავარ რა. და თქვენი მეზობლები სხვა ვინც გამოასახლეს თავისით იშოვეს ხო რამე ან ნათესავთან არიან? ოთხში რა გაუშვეს და ისინი მოbrunდა იქ სამუშაო არ არის, არაფერი არ არის, რა უნდა გააკეთო, რა უნდა იცნო. ადგილობრივი ხალხი აქეთ არის ეგ ერთი ჭინეში, მაგალითად არის ეგ ჩოროწყუს რაიონში. ალენჯიხაში. იქაური ხალხი ახალგაზრდა არა, მოხუცი აქ არის ხალხი. არ არის პირობები და ყველა თბილისს მოასწრებს და რამე. და განსაკუთრებით. ნებისმიერ ადგილზე არ გაიკეთებს. გამოკეტილია. მის წანა არ ცხოვრობს. აი გამოვიდა სხვა აქ შრომობს რაღაც გადმოდის რაღაცა. მარტო პირობები თბილისია. მეტი არ არის. აქედან სული არ გადის. რაფერ უნდა იცხოვროს ადამიანმა იქ დასავლეთში. ყველა დასავლური ხალხი აქეთ მოდის. რა აქედან ჩვენ ყრიან ეხლა ის სასუფთავებენ ალბათ ნაგავები ვართ ჩვენ. აქ ქურთი, სომეხი, სხვა ნაციას იმას ასახლებენ და ჩვენ ქართველებს ყრიან. რა ასე იყო საქართველო ყოველთვის. ამაზე ვიბრძოლე 10 წელიწადი სწავლობდი 2002-ში მოვხდი ნავიზე და ფეხები დავკარგე ორივე. ხო ბრძოლობდით? ბრძოლობდით 10 წელიწადი ბრძოლობდი აფხაზეთში. 2002-ში ორივე ფეხები დავკარგე. სპეციალურ დავალებად. ისიც ომის ინვალიდობა არ მოხდა, ომი არ იყო შენ რომ მოხდა. სამხედრო მოვალეობის პენსია მომჩა. და თვითონ რაგებს შეიძლება როგორც პენსია არა მაქვს, მაგრამ კომპენსაცია ხნებს რაც ხონდა ხელხაზი იმის 75%. მე ორდენის რაღაცა მიმაჭერა და 251 ლარი მას შევდა ამის ხოლო სერიოზული. 200 ლარი. რამდენი ხარ? 6 ლარი. 200 ლარი ქირაოს მიეცი და 40 ლარი მშერა მე ჩემ სიგარეტს აწვევდი და რაღაც 28 ლარს გვაძლევენ. ამდენი ხანია ვარ და უც ამტერდა მოცემო სამწეში მოცემო მაგრამ აგე რა სამწეში რა 13 წელია გვაძლევენ. თუ მეკუთვნის თუ გამომიყო იგი გაერომ ევროპამ თუ გამომიყო ეს ჩემი პირდაპირ ჩარიცხონ ის ჩემ კარტაზე იმ ფულს მე რანაირი სახელი და იმას ავაშლე ამას არ აწევ ჯერ ბიუჯეტში ხმარობენ მერე არ შეუძლიათ მოძებნა და აგერ ვიღაც გაჯერებული ეს ჩვენ შავარდნაძეს კოლეგებს ვიდობდეთ თამაშაბროს თითქმის ყველა დააღმოყიდე 101 თუ რაღაცა აუშენეს რაღაცა თავშესაფარი მაგრამ ჩვენ რამდენი წელიწადი აქ აჭირებული ვიყავ. აქ ეხლა რამდენი ხართ? ეხლა აქ 30 ოჯახი არის, მაგრამ ოჯახები ხართ თუ მამაკაცები თუ ოჯახებით ხართ ყველა? ოჯახებით. ოჯახებით ხართ, შენაცვლებებით. შენაცვლებით. ხანების არის და მამაკაცი. იქ მორიგობენ ჩვენ აქა ვარ რა დაიწყე. ათი შიმშილი. ქალები ცუდად გახდა და ქალებმა და იყო ეს გააშუქა თქვენ რომ შიმშილობდით ვინმე მედიამ გააშუქა? კი თავიდან. ქალები ცუდად გახდა და ქალებმა თქვა მამაკაცებმა თუ მიატოვეს შიმშილობაო ჩვენს მივატოვებ და შეგვეცო და ისინი და მივატოვეთ თორემ ჩვენ ბოლომდე ვიშიმშილებ. რაღაც ამჩენია ინვალიდი კაცი ადრე ფოლების მას ისე ჩემ ხალხს გამოაძლევს რამე მე სიმართლეს იპოვია რა.